Илья Игнадзе, аплодисменты. Ძალიან მიხარია რომ ვხვდი თქვენ გადაცემაში. Дежавю. Ида пригадавидет, сакмес ту даамატებთ რამეთ. Მოგების შემთხვევაში რაში გამოიყენებთ თანხას? დღეს მეუღლის დაბადების დღეა და სიურპრიზი მინდა გავუკეთო. ო. ეცადე რომ აი მაშინ მე 10 მაგაზე. კარგი ასლარიანი საჭირო. ჩვენ რატო 1000 კარგი მე წარმოტევები მინდა გისურვოთ და შეგვიძლია დავიწყოთ. 1000 ლარიანი საჩუქარი მაინტერესებს, აბა. წარმატებები 3 2 1 სერჟა სულთან სექსუალურ რაღაცებში პრობლემები შეხვდა. ცოლმა გამოაგდო სახლიდან. წადიო იმ ქურნალე რაღაც კიდე ისკენიო, სანამ ფორმაში არ ჩატკები შეინდუხე არ უნახო. გამოაგდო, წამოვიდა სერჟა რაი. გავიდა რაღაც გარკვეული ხანი გასა და ღამია რა შუშო ამისას ცოლი გამოაგდო. ცოლი გამოაგვიცა კარებზე კაკუნის ხმა რაც. ხალხი გაგიჟდა, რა გინდა ვინახარ გასო? ვინა სერჟა ვარ, ვინ იქნება? მე რა საკაკუნებ ამ კარებზე? ხალო კარები გააღე, ჯერ ნახერით ვაკაკუნებო. და სერჟა ბატარებელი დგას ვაგზალზე. მოსკოვის ბატარებელი. და გამოპრანჭული მიდის, მოდის მეჟნარონი ვაგონთან. ზოგი დაინახა. სერჟა რა საკეთებ ახლა? სვადებნიში მივდივარი. მე სირუშა სადარიო მარტო როგორ მეტყვი? სირუშა უჟე იყო. ხო და აი ხო აა ჯუბის ამბავს საჩუქარი გაგახსენდა. რაიო საჩუქარი გამახსენდა. აი ხო ეს რა გაგახსენდა. ხო. ნო. ამასობაში 50 ლარი თქვენია. მომილოცავს აპლოდისმენტები. მაგრამ არ შემიძლია არ თქვა ეს იყო თუ არ ვწდები 52 წამი. კი. ბეწვის ხიძზე დავდივართ. მეორე წუთი არის 100 ლარიანი. თქვენი ნება აქვს. ნებავთ გააგზელეთ, აგზელებთ. კი ბატონო. გურულების იუმორი მოგეხსენებათ ახლა როგორია? ერთი წუთი ჩავთავoverline 3 2 1. და გურიაში ვარ დაბადებულები და ვიქეიფებ თელი ღამე ყაიდურ გავადე და მოვდივარ დილას მანგანით. როგორც. და გზის პირზე ერთ სახლი გადა გააჩერეს მანქანაზე. ისაო, იქო ჩემი ძმა გაცხოვრობს და ცოტა უჟბური ცოლი ყავს და მე ნუ დამაძახებიებო რა, მინდი შენ დაუძახე. რაზეა ლაპარაკი, მე ვთქვა ჩამოვიდი. რა ქვია მეთქე? ბორია ქვია, ბორისიო. ჩამოვიდი. ბორია ბორის უძახიო, ყაშვილი ხმას არ იღებს. კიდე უძახი, ხვევიდან მოვარე, ხვევიდან მომდენ. ბორის უძახი კიდე ყაშვილი ხმას არ იღებს. გავიხედე კი კვდებია სიცილით, მეთქე რა ხდება? თურა ბორის ზენლაძე სახლმუზეუმი მიყოფილა და ვი გამომხედავ და. კარგია. მე არ ვიცი. მეც არ ვიცოდი. შეხახენდა უფრო სიცხვილი. მეც არ ვიცოდი, მეც სიცხვილი. არა, ნიკას მისამართ არ მეთქვი თქვენ ის. სტრატეგიულად თქო გაატეგიო, კი. სწორად გასა. ბატონო ილია, 100 ლარი თქვენია. აპლოდისმენტები. შეკითხვა იგივე. ვაგრძელებთ თუ წვეთ თამაშს? დავაგრძელებ. არ გვეშინია რომ 100 ლარს დავკარგავთ. მე ახლა ცოტა მეშანი ცოლი მყავს და 100 ლარი. არა, 100 ლარი შეიძლება, კაი საქმეა. 100 ლარი. მაგრამ თქონდა 200 ლარი. 100 ლარი საჩუქარით მივალ ახლა. 200 ლარიანი საჩუქარი ჯობია. არა, ცოტა უფრო ისე საჩუქრებზე მყავდა მიშეული და. მაშინ აბა 200 ლარზე ვითამაშოთ. 3 2 1. მე და ჩემი მეგობარი რაჭველებმა დაგვაფათიშეს. პურვალი გააკეთეს და მივედით ახლა ესე. ჩემი ძმაკების მეგობარი ისე დაბალიტანის სუსტი კაცი იყო. ოდა რაჭველები რა გიერთ ვარო თამადა შენ უნდა იყო ამაზეუნია შენ ხო გაგიჟდით კაცო ლოიზი გეშაპები ვითარია ეს რაჭველები ეს პატარა კაცი არ მოეშე გიერთ ვარო იყო თამადა ნუ აი ბატონო იქნები ოღონდ მე ცოტა ყარაჩოღელი კაცი ვარ სვანაირ кейფი მიყარს და თუ ამყვებით კიო რაზეა ლაპარაკიო მოდი პეშვით უძვაში სვათო ღვინო გააკეთა პეშვი ამ 100 გრამი ღვინო ჩადის ამაში რაჭველი ლაფატკასავით ხელები ყონა თითო ლიტრა ჩადიოდა შე კაცო მოკლედ ნახევარ საათში რაჭველებ ერთმანეთს ვეღარ ცნობდნენ ისეთ დროში. ბოშო ქერავა დავგავთ ამ პატარა კაცუნა მისა. ნუ ესეთი იყო. აბა მოასწრო. ხო, ისე. ტრუბისალი თხოვა მან. ხო, ცოლად. ხო და დები ვარდა ძალიან ერთმანეთს. როგორ აღარჩიო ერთმანეთს განუდა. ვარჩიო. სამწუხაროდ. სამწუხაროდ, სამწუხაროდ. ამოიწურა ერთი წუთი. რა თქმა უნდა 200 ლარიანი საჩუქარი ჯობდა,
მაგრამ ასლარიანიც არის ყოფილი. ასლარიანიც არის წებოდა ურიგო. ძალიან დიდი მადლობა რომ მომძანდით ბატონო ილია. კარგად ძანდებით. კარგად ძანდებით. აპლოდისმენტები გავაცილებთ.